განზრახ მკვლელობაში ბრალდებულ ზურაბ ზვიადაურ თავდებში სრულიად ოლიმპიური გუნდი უდგება, განცხადება ოლიმპიელების სახელით სპეციალურ ბრიფინგზე ძიუდოისტმა ავთანდილ ჭრიკიშვილმა გააკეთა. სპორტსმენი ამბობს, რომ წინანდლის ტყეში მომხდარი დაპირისპირებისას ზურაბ ზვიადაური აუცილებელი მოგერიების ფარგლებში იყო და დაჭრილი ძმის დახმარებას ცდილობდა. ზურას გვერდზე დგას მთლიანად სპორტული სამყარო. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ ზურა მართალი არის. შენ საყვარელ ადამიანს ყველაზე ძალით იყვარ, შენ სისხლს დახვარც, ესე რომ ნახავ, ან იმის თქმა მინდა, რომ ვერ გაიქცეოდა და ვერ დაიმალებოდა და ის, აი მე ვაცხადე პირადად, ვეღარ ვიძმაკაცებ ისე, რომ აქ მოქცეულიყო, გაქცეულიყო ბუჩქებში, დამალულიყო წინ ძმა, ესეთი რაღაცა მოვიდა და პოლიციაში დაერეკა ან რაღაც. ბრალდებას არეთანხმებიან ოლიმპიური ჩემპიონის ადვოკატებიც. იურისტები სააპელაციო სასამართლოში ზვიადაურის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. იურისტების განმარტებით გახმაურებულ სისხლის სამართლის საქმეში მტკიცებულებები არასაკმარისია და აუცილებელია საქმის გადაკვალიფიცირება. ოლიმპიურ ჩემპიონს და პარლამენტის ყოფილ წევრს განზრახ მკვლელობის მუხლით ბრალდება 18 აგვისტოს წარუდგინეს. ზურაბ ზვიადაურს საგამოძიებო უწყება იმ პირის მკვლელობას ედავება, რომელმაც მანამდე მის ძმას სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. როგორც ცნობილია, თელავში მომხდარ სისხლიან დაპირისპირებას სამი ადამიანი ემსხვერპლა. სამართალდამცავი უწყების ვერსიით 16 აგვისტოს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ წინანდალში რამდენიმე პირს შორის დაწყებული შელაპარაკება ფიზიკურ დაპირისპირებაში და ორმხრივ სროლაში გადაიზარდა. ზვიადაურს თელავის რაიონულმა სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. გახმაურებული საქმის პროცესი 8 ოქტომბერს განახლდება.